Salmot, Dilis Ministre, Nino Meunaghia, dar David Manoaperidze. Გახურებული შრომა გვაქვს, გახურებული ხელით დაკაპიცებული მინისტრები მუშაობენ იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს უკეთესად. დილამშვიდობისა, რა მაგარია ჩვენი დილი სამინისტრო. ძალიან მაგარია ნინო, ჩვენ ფაქტობრივად ყველაფერზე ვილაპარაკეთ უკვე 8 საათიდან. ვილაპარაკეთ ფულზე, ვილაპარაკეთ ღვინოზე, ქალებზე. ქალებზე ვილაპარაკეთ. კი ბატონო. და ქალების თემა ისე გრძელდება რამეა. გასაკვირველია, იმიტომ რომ ხვალ 3 მარტია და მარტი ქალების თვეა. და ო და ეხა განსაკუთრებული ქალი უნდა ყავდეს. როგორ მიყვარს ეს ქალბატონი ნეტა იცოდეთ. მეგონი ყოველას უყვარს. ყოველას უყვარს, იმიტომ რომ მინდა ვთქვა რომ ეს ქალბატონი არის ღირსეული ადამიანი უპირველეს ყოვლისა. ადამიანი, რომელიც შემკულია, ну აი ყველა ისეთი თვისებებით, რაც მართლა ღირსეულ ქალბატონს უნდა ქონდეს. ეს ქალბატონი არის პარასპორტსმენი და საქართველოს სახელი გააქვს ყველგან და ну ყველაზე ცოტა ვერცხლით ჩამოდის. მინიმუმ ვერცხლით. ხო, მინიმუმ ვერცხლით და მე ძალიან მალე ამ ქალბატონის ოქროს ველოდები. ოქროს დიდ მედალს და ეს ვიცი რომ იქნება. ეს ყველაფერი. თუმცა რამდენად ვიცი, ოქროს მედლამდე მას ოქროს კიდე ერთი ნივთი ექნება ძალიან მალე, ხო? არ ვიცი, ეხა თავად გვეტყვის ამას, მოდი მოვლენებს ნუ გაუსწრებთ, მაგრამ თან მინდა აღვნიშნო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი საქმით არის დაკავებული, ეს ქალბატონი უპირველეს ყოვლისა არის ქალი. ნამდვილად, ნამდვილად. და ირმა ხეცურიანი პირდაპირ ეთერში, ირმა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ჩემო ლამაზო. ნინო, როგორ ხარ? არა გიშავს, შენ როგორ ხარ? მე წაი არა მიშავსო. გაქვს ხო ის შარმი, რომლითაც ასე აოცებ ადამიანებს? მე ნაკლებად კი. ირმა, მე სულ გადევნებ თვალყურს, ნუ გარდა იმისა, რომ პირადი ურთიერთობა მაქვს შენთან, Facebook-ზე მაინტერესებს იქ სტატუსებია, რაღაცები და აქედან გამომდინარე, მე მგონი შენ ცხოვრებაში ძალიან საინტერესო ამბები ხდება. ეხა იცი რომ ხვალ 3 მარტია, ძალიან მალე 8 მარტი მოდის და ზოგადად ეხა ამ გადაცემის მსვლელობის პროცესში არაერთხელ აღნიშნე, რომ მარტი არის ქალების თვე. გასაკვირველია, ქალი და სიყვარული, მოდი ვთქვათ რომ ეს არის ერთი და იგივე, ხო? ანუ შეუძლებელია ქალის ცხოვრება უსიყვარულოდ. და შენს გულში იმდენი სიყვარულია, რომ აი არ ვიცი, მე მგონი აღარიტებს ეს გული. და მოდი პირდაპირ შეგეკითხები. შენთვის რა არის სიყვარული? ჩემთვის ართული კითხვაა,ნინო, რა იყო? ალბათ ყველაფერი, ირმა. ყველაფერი და პლუს ამას ალბათ ყველაზე დიდი მზრუნველობა და ყველაზე მეტად რომ გჭირდება ვიღაც, ვიღაცას რომ გჭირდები, ის განცდა რომ უყარხარ, ის განცდა რომ შენს გარეშე ვიღაცას თუ ხოჭერს, ეს არის ჩემთვის სიყვარული. ირმა, და ვინ არის ის, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდები ამ ქვეყანაზე? არამბობ. ეს სახეს მყავს ჩემი გიორგი დანეტია და შესაბამისად არ ვახმოვარებდი აი ეს პირდაპირ ეთერისთვის არ მინდოდა, თუმცა შეიძლება გაცაჯეროვდა Facebook-ზე რომ დამოუხაზიარა. ირმა, როგორ წარმოგიდგენი ახლა შენი ოჯახური, ვთქვათ, ცხოვრება და საქმე, რომელიც ასე ძალიან გიყვარს და რომლის გარეშე შენი თავი უბრალოდ მე ვერ წარმომიდგენია სიმართლე გითხრა. როგორ შეიძლება ამ ორი, ვთქვათ, პოლუსის ისე შეერთება, რომ საბოლოო ჯამში არც ერთი დაზარალდეს და არც მეორე? და მოდი აქვე აღნიშნავ, ხომ, სმენელი საყურადღებო ირმა არის პარასპორტსმენი მოფარიკავე. საოცარი. და საოცარი. ცდილობ რა ჩახება, როგორ ვუთავსებ ამ ორივეს ერთად. ჯერ სამმალო გეგმავს, რა თქმა უნდა, ოჯახის შექმნას, თუმცა მანამ იმდენად დამყოლ, იმდენად დამჯერი ბიჭი მყავს, რომ ყველაფერს ითვალისწინებს, იცის რომ ფარიკაობის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენლად რთული იქნება ცხოვრება და შევთანხმდით რაღაც ეტაპზე, გავიაროთ ერთად გზა, რომელიც მიგვიყვანს წარმატებამდე და შემდეგ უკვე ვიფიქროთ გაოფიციალურად. შემდეგ უკვე დააზრამდეს ალბათ, ხო? და რა შეეხება გზას წარმატებამდე, ნუ გასაგებია, აქ იგულისხმება შენი პროფესია, მაგრამ ზოგადად მაინტერესებს შენი მოსაზრება. რამდენად გამართლებული, ასე ვთქვათ, ექსპრონტად ქორწინება უცებ, თუ მართლა ის გზა გასავლელია წყვილისთვის?
მე ვფიქრობ, რომ გასავლელი ამიტომ, რომ ერთმანეთთან შეგუების პროცესი ყველაზე მნიშვნელოვანია. ვთვლი, რომ რაც უფრო მეტი იცით ერთმანეთზე, მით უფრო მეტად დამთმობი ხდები. როცა გიყვარს განსაკუთრებით მაშინ. აი ეს გზა პლუს ერთად გადიხართ ამ ყველაფერს, იმ სირთულეებს, იმ გამოცდას და არ ვიცი, ხან შემპროზდები, ხან ირიქით ბედნიერი ხარ, თუმცა მაინც ყველაფერი უმნიშვნელოა, როცა გიყვარს, როცა ამ ყველაფერს შესაყვარელ ადამიანთან ერთად აკეთებ. წარმოუდგენელი მეჩვენება ეხლა მე გიორგის გარეშე როგორ ვიყავი აქამდე და ეს სიყვარულია. ნამდვილად, ეს სიყვარულია. მაინც ვფლი, რომ ის ეტაპი უნდა გაიაროს ხოლმე აუცილებლად, მანამ სანამ დაუჯახდება რა ეტაპიც. ირმა, ბოლოს მინდა კითხო, იმიტომ რომ ჩვენ პატარა მუსიკალური საჩუქარი მოგიმზადეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ მინისტრებს, ადილის მინისტრებს მეტი არ შეგვიძლია ჯერჯერობით, მაგრამ დავით მონერო. აღონ ჯერჯერობით. წარმატებით დაიწყება ჩემ. ირმა, ეს ჩვენ ვლაპარაკეთ გზაზე, რომელიც გასავლელია, მაგრამ ჩემთვის ასევე საინტერესოა ეს გზა, როდის მიგვიყვანს ტაძრამდე, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია შენს ქორწილში. აუცილებლად იმ ტაძარში მე უნდა ვიყო. მენ ორნივე იქნები, თუმცა ეხა შენ უნდა მაკონკრეტებს. ყოველ შემთხვევაში, ნუ სამომავლო გეგმაა, მაგრამ მე მგონი ეხა 10 ისეთი. ალბათ უფრო პარაოლიმპიადის შემდეგ. გასაგებია. ეს იგი რიოს მერე. დიდი მადლობა. ეს რიოში ხო არ მოხდება ერთი წუთით დათო შემთხვევით? არა, იმიტომ რომ ხა იქ ნამდვილად ალბათ მე ვერ წავა. მე მირჩევნია სიმართლე გითხრა, იქ ისეთი პურმარილი იშლება? იქ ხორწილები მართება, ნუ მე არ ვიცი. ხო, ჩვენ ქუთაისში არ ვარ ხორწილში ნამყოფი. კარგი ირმა, სადაც არ უნდა იყო, ყოველთვის შენს გვერდით ვარ. ძალიან გვიყვარხარ. დიდი მადლობა ირმა. მადლობა, წარმატებები ირმა ხეცურიანი, პარასპორტმენი, მოფარიკავე, მსოფლიოს ვერცხლის მედლის მფლობელი იყო სატელეფონო ხაზზე და ჩვენი საჩუქარი ირმას. საუნდტრეკის სპონსორია კაფელის სახლი.